ეხლა ჩაუწიეთ ვიდეოს ვიღებ. მოკლედ ძვირფასებო. კრემი გავაკეთე. როგორ უნდა გაჩვენ, დაიცათ? ჩაგახედეთ. აი, ფაფიანი კრემი გავაკეთე. რა თქმა უნდა, ძვირფასებო, ის არ მქონდა, რა ქვია. მუხა ჩემს დროს მოუნდება მაინც და მაინც და მერე თან ვეძახი ვიდეო მაქვს ჩართული ღმერთოდედიკო დედა რაღაცას ვამბობდი და კიდევ მავიწყდა ეხლა მუხრანის მოსმენაში ვიდეო მაქვს ჩართული და არ ვილაპარაკო მეთქი შენ მაგრამ ხო არ მისცემები არაფერი მერე იტყვი მერე მე დამაბრალებ გაბრალება რას ვიზა გაჩეჩილი ვარ ხალხო თმაც ვერ შემიღებია ჯერ მოკლედ აი ეს სულ ოდნავ წავუსვათ მაისტრიალებს ის მაგრამ ნახეთ ერთი ნამეტანი დამეწვა მაგრამ ძვირფასებო ხო რის თქვა მინდოდა ამ ფირფიტებს არც ნამა აი ფქვილსაც კი ხედავთ როგორ არის არაფერს არ უშვები ჩვეულებრივად იმაშვება რა ქვია რბილდება აი ჩიფსივით არის ჩვენ მაგალითად ნახვაწას რო ვიძახით აი ისე არის მაგრამ რბილდება მეც მეგონა თუ უფრო რბილს გამოვაცხობდი უკეთესი გამოვიდა და პირიქით თუ აი ესე უფრო კარგად გამოაცხობთ უფრო ადვილად იმაშვება რა ქვია რბილდება იმედია ეხა კრემი მეყოფა იმიტომ რომ 7 მაქვს ფირფიტა არ მაქვს 8 იმიტომ რომ არასოდეს არ ყოფნიდა და ამიტომ ვითომ იმავს ვქენი რძე არ მქონდა იცით უბრალოდ მალაკოსგან გავაკეთე ფაფა იმ რძესაც იყიდდა მაგრამ არ ვიცი იმ რძიდან თუ როგორი გამოვიდა და არ ვიცი არასრიალებს ეგ მაინც და იქნებ აქ იყოს აი კაკაოს გავწევ ხო და ამას აქეთ გამოვწევ აი ასე რო იყოს ამის დაჭერა თხიო მოკლედ ამას მე ყოველთვის ვამჯობინებ რომ ცოტა მეტი კრემი წაუსვა იმიტომ რომ ამ ბისკვიტებს ჭირდება აუცილებლად ბისკვიტი კი არა და ფირფიტას გოდე ჩაუწიე დე ხო მოკლედ ეხა ბოლომდე ამის დაკრემით გულს არ გაგიწყალებ როგორ იყო ერთხელ მწვანილზე დამიწერეს ეს მომავალი წლისთვის გაარჩევსო ამ მწვანილსო ისე ხო და მე თანდათან იმას ვიზა სწორი ზედაპირი მჭირდება ზემოთ ასე იყოს ყველას ასე დავადებ ამ გრძელ ანუ თუ უსწორო არის მერე ვაჭრი მაკრატლით რო იცოდეთ ხაჭაპურის მაკრატლით დედიგო ნუ იძახით help-მის თორე იმაზეც რა ვიცი იქნება დამიბლოკონ მაგაზეც ღმერთო რა ვიცი ჩემზე ალერგია აქვს მე მგონი ამის უფროსები არიან თუ ვინც არიან იმათ
ჩემ ვიდეოებზე. No, yes, no, yes, no, no, yes. Yes, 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 yes. Why are you coming? Anna, stop him! Stop, Anna! Where you come? ესენი საუბრობენ ინგლისურად ხალხო, მაგრამ მე რო არ ვიცი. კითხვაჩი საუბრობენ, მაგრამ რას საუბრობენ კი ვერ ვიგებ. Go back. ის ვიდეოც Facebook-ზე რაც გავაზიარე, იქ რაღაცეები, ცხოველები, ნივთები, მოკლედ რაღაცეები იყო ნახატები და ისიც არ ვიცი, ხა სწორად ამბობდნენ თუ არა, მაგრამ გოდემ რამოდენიმე კი ედერიკო სწორად თქვესო და გეგას არ ეშლება სიმართლე რო გითხრათ, გეგამ უფრო უკეთ იცის ვიდრე ადამ, ადასწავლობს ამათგან. ხო და მოკლედ რამდენსაც ეყოფა ის იქნება რა გავაკეთო მე აბა ეხა კრემს კიდე მეორე ვერ გავაკეთე იმიტომ რომ ხვალ ტორტიც უნდა გამოვაცხო და მაგასაც ეყოფა ჩემი მალაკო და მორჩა მოდი ეხა ეს დავადოთ მაგრამ არა ბოლოს წინასთვის შემოვინახებ ხო მივხვდები რამდენი დამჭირდება ეს სწორი ზედაპირია Yeah, I get slow. მოდი ეს გავაკეთოთ Get away. მინანქარი რომ უნდა მოვასხა მაგისთვის არ გავიძახი რომ სწორი ზედაპირი თქო კაი ნახეთ ეხა უკვე ეს დიდია სადაა მაკრატელი აი ასე ვჭრი აი ასე იყრება ნადგურდება ოთახი მაგრამ მაინც ესე ვაკეთებ იმიტომ რომ ამას ვერ დაჭრით ისეთია холод მაკრატლით холод მაკრატლით დანით როგორც ვჭრით ხოლმე ერთმანეთზე რომ ვადებთ და რაღაცა ისე ეს არ დაიჭრება დამერწმუნეთ იმიტომ რომ ესეთი ცხება ეს ფიტები ზოგი საერთოდ არ აჭრის მაგრამ უსწორმასწორო რატო ცხება არ ვიცი აი ესე გამოიყურება ნახეთ მაკრო დავაწექი ოდნა გაიბზარა მაგრამ ეს არაფერია დამტრეულიც აუწყიათ ეს დავაჭრე ეს ასეთი ცოტა იმიტომ არის რომ სულ გოდემ შემიჭამა და მე არ მიყვარს ის კრემზე ოდნავ ნამცეცები რო ეყარა და აი ისე რომ დავტოვო ამიტომ მოკლედ ესე გამოიყურება ეხა გავამზადებ მინანქარს მუხამ წაიყვანა ესენი დასაძინებლად რომ დაიძინონ ბავშვებმა მე გავამზადებ ეხა მინანქარს გავაკეთე საწავლის პატარა ნაჭერი ო მიდი რერიკო ეხა დაწექი მე ამცელია ხო ხედავაგე ისეთი ამბავი მაქვს დასარეცხები ქვეყნის ის ფაფიანი ქვაბი ეგერ მიდევს მე ის მიქსერის თავი ხელით სათქვეფი სამი თებში კვეცხივი შევწვით ამათ მოითხოვეს ადამ გახვირო და ხო და მოკლედ ისინი ვერ ისვენებენ მუხრანის უნდა რომ მალე დაიძინონ და მასე არ არის მუხრანის რომ უნდა ისე ვერ იქნება აი ასე შაქარი სად არის გადაწავი თვითონ ცოტა კიდე დავან ასე კარაქი მან ცოტა ხო არ არის ხან მეტს ვუკეთებ და აი ეს ვიდი პატარა ნაჭერი ეხლა სადაც სომში მიდევს ფქვილში იმიანი ჭერი გავპეტყოთ ახალს არ დავსვრი
თბილიანია, შაქრიანია, სვილი არ არის, რაც მთავარია. მე როგორც ვაკეთებ, იმას ვაკეთებ. აქ და იმას გაჩვენებთ. თქვენი გემოვნებით გააკეთეთ. შაქარიც და რა ვიცი, რაც გინდათ. ხო, რძე ამისთვის კარგი იქნებოდა, მაგრამ არ მაქვს, ამიტომ გავაკეთებ წყლით. წყალს თვალის ზონით უშვები, მაგრამ მე ეხა არ მინდა ძვირფასებო, არ მინდა ისეთი მინანქარი, რომელიც გაშრება. მინდა რომ სველი იყოს, აი თითქოს შოკოლად მოსხმულია. მე მინდა გავაკეთო ერთი ნახე სხვანაირი მინანქარი და ის მინდა ვსინჯო, მაგრამ მე შემდეგისთვის ვსინჯავ. ნახეთ. ეს მოდელი სქელი გამოვა მგონი, ცოტა. წვეთი, აი. იმედი არ გაშრება, ისეთი გამოვიდა. მოკლედ, დაველოდოთ აბა. აი, ესეთი გამოვიდა. არ ვიცი, ახლა როგორ ჩანს. ჯერ ცხელია. გარეთ მქონდა, მაგრამ მაინც ჯერ არ გაცივდა. ვერ ვაჩენ კარგად, მაგრამ რა გავაკეთო, აი. ეხა კი მე მგონი. ახლა ცოტათი აი აქ მოსხამ. ძალიან ბევრი არ მინდა იქეთ რომ იწუწება ისეთი მერე. გვერდებზე და ვერაფრით ვერ ვაცილებ. სულ წმენდაში ვარ მე ამ მინანქრის. ცოტა გადავიდეს, მეტი არა. აი არ ჩანს ეხლა, მაგრამ ვერ ვაყენებ ზემოდან და გავაკეთო. გაჩვენებთ. წამში გახიდოთ უცე. აი ესე ვასხამ ზემოდან. აი ასე გამოიყურება. ამას მე მოვწმენთ. გაშრება, იმიტომ რომ ეხა სულ სხვანაირად გავაკეთე მინანქარი. გეტყვით ხვალ შევხედავ როგორი იქნება და იმის მიხედვით. აი ასე ბევრი არ გადასხმულა. პრიალა არის. აი ესე გამოიყურება ძვირფასებო. ხვალ ტორტის ჯერია. ნახოთ რას გამოვაცხობ აბა. ეხლა კი გამოწვენდოთ გვერდები. კიდევ კარგი რა. ნახეთ. აი როგორ უცებ გაშაუყურეთ. ამას აი უყურეთ. მე არ მინდოდა რომ სქელი ყოფილიყო. არ მინდოდა რომ სქელი ყოფილიყო. მეთია მოწონე. ნახოთ აბა და მოცხელებ. ასე ავიღოთ.
აი, უყურეთ. ეს გაბჭება არ მინდა. ჩანგრედა. აი ასე. Ας პროცენტით გაშრება იქ. შენი დედავატირე. რომ მეჩქარება აგერ არის ეხა პირველის 25 წელს. ცომი უნდა მოვზილო და როცა მეჩქარება მაშინ ხდება ყველაფერი. ხო, მოკლედ მუხრანი რო ამბობდა, არ ვთქვიო, პატარა პრობლემა ქონდა და მაგას ეხებოდა. რასაც არ ამბობს, ანუ არ უნდა თქმა. აუ, აქ რატო დაისხა ამდენი მინანქარი? აი, ესე მიყვარს ოდნავ. რამდენს ვაცხობდი ხალხო, სამივე შვილებს გეფიცებით, სამზე ნაკლებს ჩვენთვის არ ვაცხობდი. ბიცოლა ჩემი გვერდზე ცხოვრობს, იმას ორს გამოუცხობდი. მატოს ორს, ლიასაც. ესე ვაცხობდი სულ სხვებისას კიდე სამეზობლოში. და ვასწრებდი. აი იმ ხუმელით. დენის ღუმელით არასოდეს არ მითქი ადამიანზე ვერ გამოგიცხობ. რაც არ უნდა ყოფილიყო, ყოველთვის სხვისას დავიწყებდი პირველს. ხო და მე კი ვითხოვე ერთხელ რაღაც ჩემ სამეზობლოში არა. სხვაგან და იმ ადამიანს ეკონა, რომ არ ვიცოდი და მაგიტო ხვდი, მაგრამ ბევრი მქონდა სუფრისთვის მინდოდა დასაკეთებელი და უბრალოდ ვითხოვე. უარი მდროცა წამებში. მერე გავაკეთე მაინც. ჩემი მულიშვილი ბიჭი მოვიხმარია და გავაკეთე. ეს რაც არის ეგ არის ოდნავ მოვასუფთავე. მეტი არ წამოვა მე მგონი და აი ესე გამოიყურება, არ დავაგდო ეხლა ერთი წამი. ამას არ უნდა ძვირფასებო მაცივარი და რამე, იმიტომ რომ ფირფიტები ისეთია. იცით როგორიც არის, კრემი უნდა გაუჩნდეს კარგად. აქ წამოვა კიდე ცოტა. კი გაქვავდა უკვე. როგორ არის იცით? აი როგორ გითხრა? ნუგა კონფეტივით? იმიტომ რომ კარგად ხანი მოვადუღე. ზოგი არ ადუღებს ამას დიდი ხანი. ხელი თუ გამოგივარ ხოლმე, უნდა ადუღოთ, რომ მერე სიროპი იმაშვება, იჭერს. და ესე წავედი ახლა. ცომი უნდა მოვცომო ხაჭაპურისთვის. ახლა არის ეს დრო. აი მე გავაკეთე, აი უყურეთ. ოღონდ ახლა რას ვაკეთებ, იცით? წვენილი არ მეყოფა, ფიქრობ და იმას ვიზამ, რა ქვია.
კიდევ მოვიტან ხვალ დილითვე და დავამატებ. ეხა აქედან ვიღებ ჩემთვის ჯერ მაიონეზის გარეშე და მე გავუკეთებ ჩემთვის ნიგოს. ეხა ვურავ, კარგად არ მომირევია ჯერ. მოკლედ, აი ესე. მოვურიე. ეხა ამაში მჭირდება ხახვი, წვრილად დაჭრილი და მაიონეზი და შავ პეპერს ვუზამ მე. ჯერ ეხა ამას გადმოვიტან ჩემთვის ცალკე ცოტას. ესეც ასე. აი აგერ. გადმოვიტანე ჩემთვის, ამაში კიდე მივამატებ მე კიდრს და კიდრის მწნილს, იმიტომ რომ ესე მიყვარს. ეხა ამას გავუკეთებ მაიონეზს და შავ პეპერს და მორჩა. მაიონეზის სლობოდასი გამოვიყენე, ჩემსაც შავი პელპელი ვქენი. აგერ აი ამასაც მოვურიოთ ეხა. ყველაფერი მოვხარშე ცალ-ცალკე. კარტოფილიც, სტაფილოც. ხო და მაგიტომაც არის და ესეთი კარგი გამოდის მერე და ეს არ არის უბრალოდ ცომივითან კარტოფილი. ყოველ ჯერზე ეგრე ვაკეთებ, სულ ერთნაირად ვაკეთებ. ზოგი სიმინდსაც ურევს, მაგრამ მუხას არ მოწონს, ამიტომ მუხრანი მიირთმევს და ისეც ვაკეთებ, როგორცაც თვითონ მიირთმევს. მოკლედ ესე გამოიყურება. მწვანილი უნდა აშკარად კიდე დავამატებ, რა თქმა უნდა, ხვალ მოვიტან. ესეთი წვენი მაქვს ფელამუშისთვის 1 ლიტრი, აქ ბევრი არ არის ძირფასებო. აქ ყოველთვის ცალკე ვხსნი მე ფქვილს წვენშივე. იმ 1 ლიტრიდან ვიღებ წვენს და აქ მაქვს 2 ჭიქა ფქვილი სიმინდის და პურის ფქვილი ერთად შერეული. ერთ-ერთში. მე მიყვარს ესე, მარტო სიმინდის ფქვილით არ მიყვარს. ასე რომ ასე ვაკეთებ მე ყოველთვის ფელამუშს. 1 ლიტრზე ვუშვები 2 ჭიქა ფქვილს. აი ესე გავხსნი, რომ მე კოშკები არ ექნება და ჩვენებთ რა გამოვა. ასე გამოიყურება და ხედავთ, რომ აძეთი ცალი კოშკი არა აქვს. აი ცალკე წვენი რომ აქ იმას ვაცხელებ და იქ რაც გაჩვენეთ წვენში გახსნილი იმას ცხელ წვენშივე ვასხამ და მე ასე ვურევ ერთი წამით არ ვტოვებ, რომ არ მოურიო ისე. ეხლა ხედავთ 1-5 წუთი ესე იყოს, რომ ფქვილის გემო ან რაბო არ კონდეს და დავასხამთ თეფშზე. აი ისეთი გამოვიდა. ნიგოზი მოვაყარე. რა ვიცი, მე დიდად არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ყველა აყრის და ასე რომ მოდი შენც მოაყარე თათული თქო. ზოგი მთლიანიმებს, ნიგოზებს, დებს, მთლიან ნახევარს, პეპელასავით რო არის და ესე ლამაზად, მაგრამ მე მოკლედ ესე გავაკეთე, დავჭერი, დავაკუცმაცე. ფელამუში ძალიან კაი გამოვიდა. აი მალიტო გავხსენი ნიგოზე და ბოლო ამოვიღე იმიდან ქვაბიდან არაფერი არ ჩავტოვე და წყალი ჩავასხე. ესეც ასე. ეხლა ღმერთო ვერ განახებთ აქ ისეთი ამბავი მაქვს. თუ განახოთ. და და სხვათა შორის 1-2-3 ქვაბებიც კი მიდევს. ხო არ ჩაედია მან ყველაფერი არ დაედია და იადაგზიც მიდევს ეგერ ფელამუშის ქვაბი, კრემის თასი. მოდი გაჩვენებ, თორე თქვენ მე არ დამიჯერეთ, არ გიჯერათ. ეს ეხა ფელამუში რო გავაკეთე მაგისი.
და აი ესენი. აი. ფაფარო გავაკეთე. ეს სტაბილო დაისო გავწურე. ეს კრემიანი. ეხლა არის უკვე 4 უკლია 15 წუთი მე მაინც 5 საათამდე არ ვიცინებ, იმიტომ რომ გუდეს ვაძლევ წამალს და მერე ვიცინებ. აი ეს დრო არის ეხლა. ხო და მოვაბრუნოთ კამერა. ასე რომ ძვირფასებო ეხლა შევუდექი მე, გაზიც საცუდაობა არის. გავხეხო ის, აქ ყველაფერი გავრეცხო. ხო, მარტო ესენი მაქვს. სუფთა მშრალი, იქ უნდა დავდო. მიხარია. ხო და სხვამდე არ შევიღება, უხალ შევიღება. საცივს ყველაფერს მორჩები და ან შეიძლება მთლად დილით კენა, რიცი მოკლედ, როცა შუალედით რომ ექნება, რომ თავისუფალი, აი მაგ დროისთვის გავაკეთებ. მეტი ეხა ხანე მე ხომს არ გავაკეთებ. ასე რომ დილისთვის ეს გასარეცხეს არ მაქვს, ეს ყარღელი უბრალოდ გავავლებ რამოდენიმეჯერ წყალს და ეგ არის მოკლედ დამჭა გასაკეთებელი საცივი. ხო, მარტო საცივს ეყოფა ის ხორცი, მეტი არა. ასე რომ მარტო საცივი მაქვს გასაკეთებელი. ტყემალს ვაპირებდი, მაგრამ გადავიფიქრე, რა თმინდა ტყემალი. ხორცი ცალკე არ მექნება მაგიტაზე, ამიტომ ტყემალი რატო უნდა გავაკეთო, საწებელიც კი მაქვს, პამიდრის შორამე, მაგრამ მაინც. ასე რომ ეგ არის რაც არის, მე მგონი მეტი არაფერი არ მაქვს გასაკეთებელი. საცივის მეტი. ხო, ტორტი უნდა გამოვაცხო. ტორტს გამოვაცხობ დილით. სანამ ზემოთ გაზზე ინდაური მოიხარშება, თან დიდი დრო არ უნდა იმას, უბრალოდ მე ბულიონი მჭირდება იმისთვის, საცივისთვის, თორე ახალი არის და დიდად ზედმეტად მოხარშვა, არა, ერთი მომოდუღდება კარგად, გამოვა ცოტა ცხიმი, რომ ბულიონი კაი იყოს, ისე და всё. შევწავ მე აქ არა. გამოვიტანე ის ჩემი ძველი წითელი ხუმელი და იქ შევწავ. მოკლედ ესე ჩემო კარგებო, ყველი მაქვს ის შებოლილი, მაგრამ დედა ხალხო სულ მარილია, ძალიან მარილია. აქ ჩამოუკიდე და კარმასთან და შრება შიგნიდანაც კი გამოშრა. ცოტა მოვაჭერი, სულ ცოტა, აი მარტო მე რო შევჭამე ისე ერთი ნაჭერი და გაჩვენოთ როგორი მარილია. ეუყურეთ. ხო ხედავთ. აი ამას. სულ მარილია ხალხო. ეუყურეთ, ეს მოვაჭერი მარტო. სულ მარილია. ეგრე არ ვიცოდი ეს. იმიტომ რომ ის წინა რომ მოვიტანე, ესეთი მარილიანი არ იყო. თავიდან რომ ვნახე, ხამე რომ დავკიდე აქ და მეორე დილით რომ ავდექი ვნახე, მეგონა რომ ყველი გაიყინა, თქო, ისეც ყინავს გარეთ, თქო და მერე თურმე მარილი რო შევამჩნი. ხო, მწვანილი მინდა მაიონეზი ესეთი ძალიან დიდი 750 გრამიანი არის ეგ. მუხამ რომ მომიტანა და ძველი მქონდა კიდე, ისი ცლობოდა იყო ზუსტად ესეთი. ის იმავსქენი გამოვიყენე და ამას ცოტა მოვაკელე კიდე. მოკლედ ახალი წელი ისე არ მოვიდა, რომ რაღაც პრობლემა არ შეგვექმნა. ჯანმრთელობას არ გულისხმობ და მუხამ არ უნდა ამის თქმა და ამიტომ არ ვამბობ. დავტოვებ ეგრე. მაგრამ არა უშავს. ყველაფერი გამოგეთდება. ნიკოსის ისინი არ მიყვარს დიდად. ქერქია თუ რაც არის. მაგრამ არა უშავს.
წავედი ახლა. შეიძლება ორში მოვიდნენ ჩემი ძმათარცალი, მაგრამ ზუსტად არ ვიცი ეგ. ეგიც არ ვიცი ზუსტად. წავედი. ამოვრეცხოთ ორად რო გადის. 4-ს უკრია 5. მოვიჩი როგორც იქნა. დავწვევი ახლა მე და დავიძინებ 6 უკრია 20 წუთი. როგორც ხედავთ, ხამეა. გავრეცხე ყველაფერი. ესე იგი, არაფერი არ მიდევს გასარეცხი. საერთოდ არაფერი თავისუფალი. ხო, სადაც შევაგდე გასარეცხად, გაზი გავწმინდე, კარმა გავწმინდე. ხოლო მოკლედ ესე. თავისუფალი ვარ ახლა, წავედი ვიცინე. რაციმე როდის ავდგები, ღმერთმა უწყეს. ადამ თუ გაიღვიძა და თუ გამაღვიძა, ეს იქნება თორე. მე ავდგები 12 საათზე. თუ არ გამაღვიძეს, გოდი ავაყენე, ნამცხვარი მოუჭერი, ერთი ნაჭერი, შავი ნამცხვარი რო გამოვაცხე, მიირთვა. წამალი დავალევინე და დაწვა. ბავშვებიც გადავაყენე. ხო. ძვირფასებო. ყველაფრისთვის იატაკებზე გინდა მაგალითად მეუვალ ადგილებში და დიდი ხანი რო ვერ მიხვალ და გიჭირს იატაკის ტილოთი მოწმე და მიასხი 2 წუთი დააცადე და აი თავისით აქეთ ამოვარ ჭურჭყი გინდა თუ რაც გინდათ მეუვალ ადგილებში აი ამით მომწმინდე ყველაფერი. ხო მაგ დაკეტილი ახლა როგორ გავიგო? კი დაკეტილი გრას მაგარი ყოფილა იაფიც ღერ სადღაც 7 ლარამდე. აქ კიდევ მქონდა მეუვალი ადგილი. აი აქ. ნახეთ. აი ხო ჩანს ეგ როგორ თეთრია. იქ როგორ იყო იცით? ალბათ საუკუნის იქნებოდა. როგორ გითხრათ, ტალახივით იყო, მაგრამ არც დანამ, არც არაფერი არ უშველა და თავი მივალებე და ეხლა ვთქვი, რომ აი იქ გაზთან ქვემოთ. მოდი ვსინჯავ თქო, ამით იქ არ იყო იმდენი, მაგრამ ცოტა მაინც რო იყო, მოდი ამით ვსინჯავ მეთქი და ვსინჯე. მე მივიდი და აქაც მივასხი, ბევრი ბლომად მივასხი. ხო, ბლომად და ნახევარი ბოთლი არა, მაგრამ კარგად კაფე ყველგან ყოფილიყო ისე და 2 წუთში ტილოთი აქეთ გამომუყვა. არც დაჭერა უნდა რამის, არც არაფერი. ესე მოусვეთ და აქეთ მოდის ყველაფერი. ასე რომ ძალიან მომწონს, არ მიცდი აქამდე იატაკებისთვის და რამისთვის. მხოლოდ გასწმენდი, მაგრამ ეხლა თითქმის ყველაფერში გამოვიყენე. ტაფებზე ხო რო გავახურებ უკან. ალუმინზეც რო შავდება შიგნით, ძალიან კაი აღონდა, უნდა ამორეცხოთ მე კარგად. ცხელი წყლით, გამდინარე წყლით, მე ისე ცხელით, მე ისე გამდინარე, ესე ვრეცხა მაინც დასხული რომ მქონდეს თან. ჩემთვის ვერ მოვიცალე დღეს, მაგრამ ხვალ დაწეკი მეძახს, ხვალ მოვიცლი. დღის საათებში. წავედი.